ეხებება როგორ ხარ დღეს მიდით Brawl Stars. მარტო კი. აა კიდევ ეს მიბურა რომ არავის არ ერთ აურაში მიგიკინა მან კიდევ. ნახე ნახე. დემწერენ და რა უნდა მანებით არ მასდა ვიდეოს ხომ. Brawl და წინ გუშოდა და ვიდეო ძალიან ნუბი ვიყავი 200-იც არ ვიყავი ხა მოვიხვდი რა. ნახე შელი, ნიტა, კოლტი, ბული, ჯესი, ელ პრიმო, პოკო, როზა, პენი და ჯეკი მყავს. მოვიხვდი რა. დღეს ამას 10 რანკ ჯეკის 10 რანკამდე ავწევთ. უეჭველი და პენსაც ავწევთ 10 რანკამდე. ვიცი გაწეულია, მაგრამ მოდი დავიწყოთ სოლო შოუდაუნი. დღეს და საღამოსკენ გამოვა TikTok რეაქციები. მარტო და შეიძლება მარტო არ გადავიღოთ თუ ვინმე სტუმარი იყო და აუ პოკო რა გინდა რა. წადი power გიფები აიღე რა მეტენები. მოდი ჩემო ლამაზო მოგიფერო. არა ჯიკი მაგარი ბრაულერია. ავი მე კაუნთი როგორ მინდა დავიბრუნო. ბო უკვე აღებული მქონდა თითქმის დაახლოებით 100 ის მაკლდა. 100. მოდი ნუ გერიდება. პატარა. კარგად. 7 power კიბი. აქ ის იყო რა ქვია. აჰა, აი აქ არის. მოდი. რა რას მიტენები? რა გინდათ ბიჭო, რა გინდათ? აი რა უნდათ რა? ხო იციან რომ ეგრე მარტივად ჯეკის ვერ მოკლავენ. ჯეკი მივასება, იმენა მაგრად მივასება ჯეკი. აი ხა მოხსნა მეგაბოქსისთვის ამბობ. მეგაბოქსი, მაგრამ კვესტებს ასრულებ, მაგრამ აი რა უნდა შევასრულოთ ახსნი რა თავს და იმენა ვერ ვიტან იმის აი არასდროს. აი ამას აი big game. Solo showdown. Play. ბული. მოდი გამახარე. გამახარე, მოდი. მოდი. ნუ გერიდება. მე უცხო კი არა ვარ, დო. ძალიან შედად გამოდის ვიდეოები. ასე ბოდის გიხდით, იმიტომ რომ არა მაგ დეინ დროც მე ხო. ყოველ დღე და ყოველ წუთს და ყოველ წუთს ვიდეოები გადავიღე. სუპერი ჩავსებული მაგ და მოვიზიდო და მოკლავ, მაგრამ აუ ლოუ ვარ. ეხლა იმას აიღე და დამენძირება. აი ბოდი შეიძლება დამერხება. მოდი პოკო, ჩემო ლამაზო. ლამაზო. მოდი გაახარეთ ნიკა. გამახარეთ, მოდი გაახარეთ შენგელა. ნიკა შენგელა. შენ გონია ეხა აქედან ვერ მოგკლავთ. აუ, ყველა გამოვიყენე სუპერი რა. აუ, ნიტა მყავს და ნუ ესეთი მეც მყავდეს ეს და ძლიერი ბრძოლა ვითამაშო რა. მეორე მოგება. რაღა თქმა უნდა და 6 რანგში წავწეთ ჯეკი. და 120 თათალი. ხსნი იყო 20. კი ბატონო. ბოლოს და მინდა მიგდება ხო რა მინდა მიგდე რა. არაფერი. აი აქ დავაგდე ჯეკი, აი აქ დავაგდე ჯეკი. ტანჩდე. ჯეკი აქ დავაგდე, პენი დავაგდე აი აქ. და აქ დავაგდე ის რა ქვია. აქ დავაგდე ხო ელ პრიმო. და აი აქ დავაგდე როზა, აი. როზა დავაგდე. და ახლობით აი როზა დავაგდე აი აქ. ან აქ. ან აქ დავაგდე როზა. ნუ ახლა მოდი პენი ვიღოთ. ვიცი, ჯეტი ჯობია, მაგრამ პენითაც ვიქნები. წინა ვიდეოს ხო Brawl Stars-ზე კარგად აქვს ერთი დისლაიკი და რატომ? ა? მომკლავ ნომერს. What the fuck? What the fuck? What? არა რა. და ეხლა რომელი ვიყო? აუ შელი თქვენი. მევასება მაგრად შელი მევასება და კოლტ კარგი არიან რა ვიცი. რაღაცა ჯეთები არიან რა. როგორ თქვა? მარტო საკდები. მოდი ჩემო ლამაზო. კაი სუპერი აქვს შელის. ეხა. მოდი თიმი, პოკო თიმი არ გინდა? პოკო თიმი. არ მინდა ხო და არ უნდა და გეიდო კიდეს ბეირამ დუდუკებში. გეხმარები, მე გაიგეცი. მე პოკოს დავეხმარე, პოკომ კიდე მე მომგლა. ნაის. ეხლა ამასაც რანგზე მალე ავწევ რა. დავაი, next round. თქვენ მასობაში დაბლა. წითელ subscribe. წვიდეთ. ლაიქსაც წვიდეთ, dislike არ წვიდეთ. აგინდ და dislike რა, ჩემი რა მიდის. როზა, დამირხა. რა მაგარი ერთ-ერთი ყველაზე კაი ბრაულერია. What? აუ სუპერს უნდა დამიჭირდა მაგას მიზეთ. ახალი მის კვესტები გამიხსნას რა, რა იქნება? ახალი კვესტები მინდა. ახალი კვესტები მინდა. აუ იქ ჩემი დაყვირისა თუ ეს დიდი ბოდიში რა. აი. დაადე, მიგენაცვალე. ერთ ცოტა დღეს გამოგონის კიდე ორი ვიდეო გამოვადღეს, კიდე Brawl Stars-ი გამოვათოკვებთ ერთად. ჩემს მაგაცია TikTok რეაქციების ფართი ვისთან ერთადაც გადავიღეთ. ისა თოკო რა და Instagram-ზე დააფოლოვეთ. Instagram-ზე არ დაგაუწევთ, Instagram-ზე მის დაფოლოვება და მეც დამაფოლოვეთ. აუცილებლად დამაფოლოვეთ Instagram-ზე. ერთი power cube და ავიღოთ უცებ. ისა მივოსება, აი ეს ისინი რო ხო იცი ძვლები, აი ეს ეხა ხოლმე. რაღაცა მიყურებს. კოლტი, რა ხანი power cube აქვს 0 და 5 ონიო და ხა. კი ბატონო, შოუდაუნი. მოდი, სადა ხარ, აბა ვინ არის? აი გამსვალებ და არა მაცალო. მე აი ეგრე ვინერ chicken dinner. მე მიყურებდა. ბადავინ რა. აუ, წამება მოწვევი მაინც ვითამაშებთ. ან ჯემგრაბი არ მინდა შოუდაუნი ან დუო ვითამაშეთ ეს რო. ნამდვილ მაგრე. არა ორი ისინი. რა ვითარდება? ჯიგარო ფიკოთი და არ წუთი, აუ, აუ, ბანზი ვარ რა, ვერ მოვა. გავი, კოლტო, უნდა მოვიგო თუ ეჭველი. ნიც არ მივასება. აი ესე გასცემ, თქვი, აი ესე გასულა. გამიზნება და აი ის როლი რა. პენი, პოს, ჩემი ხარ პენი. და მშვიდი დამიწყნარდი პენი. რა პენი ბანძია რა. შენი მირჩენია მე. პენი აღარ მოუკლია, აი რა ნუბიტო მყავს. ოჰოჰო. აი მოდი კოლტო გამახარე. ჩემი მკვდარია თუ რა შეიძლება? აი მალე ისა და მოდით თაკა. ოპა ორი კაცი ერთდროულად. აბა რა მე ნიკა ვარ შენგელიედო, აბა როგორ? აი, იმენა ჩეთერი ვარ, ყველა ჩეთერი გონი ვარ. მაგრამ Brawl Stars მაგრად თამაშობს რა გავიხსენე, ეს მელიგები გქნათ. მოდი ვარ გავუძელი. იცი და მას ავიღებ და არა რა. მაღიარეთ მეგობრებო, მალე აიღეს და მე მეგონა მართლა დავწავეცება. კოლტო დაგითმო? არა. აი. სად არიან ახლა ისინი? მაგე? ესეც მიხედე ეს პოვარქები აიღე და ესეც winner chicken dinner. არა. თუ პლუს 100 ჯემე. და 700 დეუს. აი დეუს. ავანახოთ აბა ამას. ვინები ყავს და მოდი როზა აიღე. როზა აიღე. აი მაგარ დავიდარედე. დუნ ბოდუ ბუმ ბოდუ ბუმ ბოდუ. აი მე ქაუნზე რიკო მყავდა, დერილი მყავდა, ლეონი მყავდა. 500 რაღაც კაცი დავაგდე ლეონი ბრატო. რაც მე ვიყვირე, მაგრამ არაფერი ძლიერი არ ყოფილა თურმე. გეიფიცებთ ლეონი ძლიერი არ არის. კი, ჩემთვის ვიცავარ რთული ძლიერი ლეონი იყო ოდნავათაც. მაგრამ მირჩევნია შელი. აი და დებილობა თქვი. ზოგი ამას გამოშტერებულია. მაგრამ გეფიცებით, აი მე რომ მყავდა ლეონი, მაგით ვაფშე ვერ თამაშობდი. თუ თამაშობდი უფრო მეტად ჯეკი ვიყავი და ის ვიყავი დერილი ვიყავი და ნანი ვიყავი ხოლმე კიდე ხანდახან. თქვენ ვინ მოკალით? 100-ზე ხართ თო. აუ, კიბა მომსპო. გაიქეცი, კაი ხარ. არ გაბედო გარაშო. აი ბიჭი, არ გარაშო. აი 700 კაი. მარტო თამაშო. მაიღოს. დავიდარეთი. მე ელპრიმოს როზა მირჩევნია რა. ძმა აღარ ჩემი ეს ხელი ბიჭო. ჩემი ეს ხელი მოდი აქა. სო ეს თემი განადგურებულია. აუ ჯეკი დამდის. გადი იქით ჯეკო. აუ. მოკალე გთხოვ მოკალე. არ გარაშო. კაი ხარ, კაი ბიჭი ხარ, მკვდარი ხარ. კაუჩდი. კარგ დროს კაუჩდი, უნამუსო ვიყო, რა კარგ დროს კაუჩდი. მოკლედ თუ არა გავჩდი. სად არიან ახლა? სანამ გამიქრა, სად ახართ? როზა, რისი იმედია კაი? არ გარაშო. აი რატო რაშო სამკვდარი ვარ და ორ კაცს მე ფეხები შევუძრო. 11 რანკი დაიდო. მე რა მაგ დაჟიდებს 11 რანკი. პკ. და ერთხელ ვითამაშობ და დაგმშვიდობებით. ეხლა მოდი მგონი ჩემთვის ყველაზე ბანძი ბრაულერით. ნაყვას. პოკო. ყველაზე ბანძი თქვენი, ყველაზე ბანძი ბრაულერი თქვენი და თუ მოვიგებ, აბა. ხო, თუ მოვიგებ. მაგრამ მე ყველაზე ბანძი ბრაულერი ბრაულს. აუ, თუ ყველაზე ბანძი თიმით რომ მყავს რა. თიმ. აი ახლა აუ 700 აკლებს ბიჭო. ყველაზე ბანძი ბრაულერი ვარ. ბრაულერით მე ვაფშე. ჩემი ეს ყველაზე ბანძი ბრაულერი არის ბრაულ სტარში პოკო. ჩემი აზრით რა ვიცი ეს. აქ ამაღებინე რა ისედაც ბანძი ვარ ყველაზე. აუ რა ბანძი ეს. ბარლი მიჩვენია მე მოკლედ დინამიკს მეთქი. კი შევავსი, მაგრამ წამიგდის. დაივალი. ჰიჰინი. აიღი, ერგერეშო. ეგ არ არის იმედი გაქვს. აი, ორი წამით გაგეძლო. ნუ, კოთი კარგად ვითამაშე რა. ასე ვთქვათ, რაღაცა მან გავაკეთე. ბოგო. ნუ, დავამთავრეთ ეს ვიდეოც. გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ ვიდეო, გააქტიურეთ ზარისხი, იქეთ არ გიმუშეთ ახალი ვიდეოები. და ეს წინა დღეს დისლაიქი ვინც დასვა, გადააქციეთ ლაიქად. და აბა კარგად, მომავალი შეხვედრამდე. ბგ, უბუკესი.